გაკავებულია 54 წლის მამაკაცი, რომელსაც შვილიშვილზე 13 წლის ბავშვზე სექსუალური ხასიათის ქმედებას ზედავებიან. დაკავებულ სასამართლო მაღალხარისხოვანი ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. ისრაელს არ აღიარებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 15-დან 20 წლამდე პატიმრობა ემუქრება. არასრულწლოვანი ამჟამად სკოლაში გაკვეთილებს არესტრება და ფსიქოლოგთან კონსულტაციებს გადის. არასრულწლოვანი სკოლაში ყვებიან, რომ სხვერპლმა ყველაფერი მანდატურს მოუყვა, რის შემდეგაც მოძალადე დააკავეს. Შესაძლო დანაშაულის შესახებ სამართალდამცა ორგანოს სკოლამ შეატყობინა. დეტალებს სიუჟეტში ნახავთ. Გეფიცები, ადუღებული კუპრი რო იყოს, ჩავხდები მაგაჩი. Სკოლის მანდატურს მიმართა, მეორე კლასის მასწავლებელი. Დაპავისის მიერ სავარაუდო ძალადობის შესახებ. Сексуалური შინაარსის ძალადობა ოჯახის წევრის მიმართ. ასეთია უმძიმესი დანაშაულის სამართლებრივი მუხლი, რომლითაც 55 წლამდე ასაკის მამაკაცი ახლა გორის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. Мас გამოძება შვილიშვილის მიმართ ჩადენილ სექსუალური შინაარსის დანაშაულს ედავება. სოფელში მომხდარის დაჯერება ძალიან უჭირთ. Იმედი აქვთ, რომ გამოძება სიმართლეს მალე დაადგეს. Папа რო შვილიშვილს მიეფეროს, ხო შეიძლება რა? როგორ შეიძლება რა ვიცი, ისეთი ძულძადგე გაუბედურებული რო არ ვიცი რა. Რავი არ არის ეგეთი კაცი? მე შვილო 45 წელი აქავ ცხოვრობ, მე მაკაცი ზედმეტი არაფერი არ გამიგია. მართლა ძალიან კარგი კაცი, აი ჩვენს გოგოებს რო დივით ხომ და რაღაცა. აი ეს ბავშვი ამასთან სწავლობს, მიდიოდნენ ხოლმე ოჯახში რამე და აი ზედმეტი არაფერი არ გამიგია. რა თქვა? არა, აი ეს ერთხელ თქვა ეგ ამბავი, რომ ესე რა ვიცი, არც მაგ ბავშვისგან არ გაგვიგია აი ზედმეტი ლაბარაკი. კაცმა ვითომ გოგოსთან რა ვიცი, არ ვიცი. სრულებით არ ვიცი არაფერი. ძვირფასი კაცი იყო და არის. ნეტა ცოცხალი გამოვიდეს იქიდან. ნეტა კანონმა მართლა რა ვიცი. ხალხი საუბრობს და თვითონ დაპატიმრებულთან ჩვენ არ ქონია შეხვედრა. რომ შვილიშვილმა უჩივლა ჩვენს თანასოფლელს, რომ ფაქტი ქონდა რაღაც ძალადობას. დაკავებულია კი, მე ამასთანაც სასამართლოში შემთხვევით შემხვდა, გამოყავდა ბადრაკს. როგორ ხარ მე თქვი ვკითხე და მარივით იყო ადამიანი. ეს გოგონა აბოსო ძალადობდა ჩემზეო და გამოძიება იძიებს სამსაქმეს. გამოძიებას ველოდებით, კი წინასწარი შეუფარდეს ორთვიანი. დაპატიმრებულია. არის ბავშვზეო, ბავშვის შესახებ. მე არ ვიცი ეგენი სად მოყვა, რა გავიგე ისე ავტობუსში გორში ვიყავი და ლაპარაკობდნენ, რომ დააკავეს, წაიყვანეს სამუშაოდან მოვიდაო. და მილიცია მოვიდა და დააპატიმრეს და წაიყვანეს. 55 წლამდე იქნება. ბავშვი რამდენი წლის არის? ბავშვი 14-13 წლის იქნება. ტევე მონიტორინგმა მომხდარის შესახებ ახალი დეტალებიც გაარკვია. გინდება, რომ მერვე კლასელმა გოგომ სავარაუდო დანაშაულის შესახებ თავდაპირველად სკოლის მანდატორს უამბო. სავარაუდო დანაშაულის ადგილად კი მისივე საცხოვრებელი სახლი მიუთითა. გორის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი საჯარო სკოლის მანდატორი ტევე მონიტორინგის კითხვებს დაემალა. პასუხის გაცემას თავი არიდა კლასის დამრიგებელმაც. არ დაგინა ხავ? It's okay. Maximum წუთი არ წაგართოთ მე. არა, ველოდება ბავშვი და შევალ და გამო. ბავშვი ნეკოში. კარგი, თან ხაში გამოხალ და ახლა. რა ვიცი, შევალ და კარგი. გელოდებით. გო
გორის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი სკოლის დირექტორი, სადაც სავარაუდო მსხვერპლის სწავლობს დეტალებს არყვება. ამბობს, რომ სკოლის მოსწავლეებთან ფსიქოლოგები უკვე მუშაობენ. რაც შეეხება მომხდარის დეტალებს, ამბობს, რომ ექსპერტიზები უკვე ჩანიშნულია და ვრცლად თემაზე მხოლოდ და მხოლოდ გამოძიების დასრულების შემდეგ ისაუბრებს. სკოლის ხელმძღვანელის თქმით, ფაქტის გაგებისთანავე ადმინისტრაციამ კანონის შესაბამისად იმოქმედა და საქმის კურსში სამართალდამცველები ჩააყენა. თანამდებობაზე გამომდინარე, მანდატორი მოიქცა ისე, როგორც უნდა მოქცეულიყო, მიმართა პოლიციას, გამოიძახა. დაკითხეს ბავშვი, რა თქმა უნდა მშობელთან ერთად და რა ის როგორც გამომდინარეობით არის განსაზღვრული, ჩატარდა ექსპერტიზა, მიმდინარეობს გამოძიება. ფსიქოლოგები მუშაობენ ალბათ. ალბათ, იმიტომ ეძახი, რომ კლასთან ჩატარდა ფსიქოლოგების გასაუბრება, იმიტომ ადაპტაცია და ინტეგრირება უნდა მოხდეს ისებს. ბავშვის საჩართულობა უნდა იყოს და არა რაღაც გაერიყოს და რაღაცა. რამდენი დღე არის სკოლა ჩამოს? ეს მეორე კვირა არის. მეორე კვირა დაიწყო. იქ სადაც სავარაუდო მძიმე დანაშაული მოხდა, TV მონიტორინგის შეკითხვებს უხობენ. დაკავებულის მეუღლეს მომხდარის არსჯერა და ამბობს, რომ გამოძიების პასუხს ელოდება. გამოძიება დაადგეს ყველაფრის. ველოდები გამოძიებას, მეც არაფერი არ ვიცი. თქვენ ჯერათ, რაც მოხდა? ები მონიტორინგის ინფორმაციით, უმძიმესი ბრალდებით დაკავებული მამაკაცი მის მიმართ წაყენებულ ბრალს არ აღიარებს. გამოძიება მის წინააღმდეგ 11 პრიმა 128 მუხლით მიმდინარეობს. 94 წლის მამაკაც, რომელსაც შვილიშვილზე 13 წლის ბავშვზე სექსუალური ხასიათის ქმედებას ედავებიან, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 15-დან 20-მდე პატიმრობა ემუქრება.